ახლა ჩვენ ვისაუბრებთ სოფლის განვითარების კონცეფციაზე. საქართველოს მოსახლეობის ნახევარი სოფლად ცხოვრობს. მათი დიდი უმრავლესობის შემოსავლის წყარო სოფლის მეურნეობაა. პრობლემა კი იმაში მდგომარეობს, რომ თანამედროვე სოფლის მეურნეობა ნაკლები ადამიანების ჩართულობას საჭიროებს. რა მოხდება მაშინ, როდესაც სოფლის მეურნეობის სფერო საქართველოში თანამედროვე გახდება? შესაძლებელია, რომ ის ადამიანები, რომლებიც ქალაქებში გადავლენ საცხოვრებლად, მაღალი უმუშევრობის დონის პრობლემის წინაშე დადგნენ. მაგრამ არსებობს ამ პრობლემისგან თავის დაღწევის გზა. საქართველოს მთავრობამ, ისევე როგორც ამას ევროკავშირის ქვეყნების მთავრობები აკეთებენ, შესაძლოა ხელი შეუწყოს სოფლის განვითარების პროგრამას. ეს მოიცავს თანხის გამოყოფას სოფლის განვითარებისთვის. პირველ რიგში მთავრობამ უნდა განსაზღვროს პრიორიტეტული ადგილები, როგორიცაა მაგალითად მაღალმთიანი სოფლები, ან სოფლები, რომლებიც არიან იზოლირებული, ან სულაც ის სოფლები, სადაც მოსახლეობის რაოდენობა მცირეა. მსგავს ადგილებში მთავრობამ უნდა გამოყოს დამატებითი რესურსები სოფლის მეურნეობის სფეროსთვის და ასევე ხელი შეუწყოს არასასოფლო სამეურნეო ეკონომიკურ აქტივობებს, მაგალითად ტურიზმს ან აგროტურიზმს, ასევე სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებულ ბიზნესს და იქნას შემუშავებული ინფორმაცია და ტექნოლოგიები სპეციალურად სოფლებისთვის. ასევე გარემოს დაცვითი პროგრამების მხარდაჭერა უაღრესად მნიშვნელოვანია ასეთ ადგილებში. სოფლის მეურნეობა, მასთან დაკავშირებული აქტივობები და გარემოს დაცვა, ეს გახლავთ სამი უმთავრესი საფეხური სოფლის განვითარებისთვის. ენპარტი. უკეთესი აგროწარმოებისთვის, უკეთესი ცხოვრებისთვის.